თქვენ უყურებთ პირდაპირ საუბარს, ჩვენი სტუმარია კოკა გუნცაძე, ბატონო კოკა, მოგესალმებით პირდაპირ საუბრის სტუდიაში. პირველ რიგში, რა მიზანს ისახავდა დღეს ოფისის პრეზენტაცია? ასე ვთქვათ, ესეთი სახის ივენთი ჭყალებში არც ერთ პოლიტიკურ პარტიას არ მოუწყვია, ყოველ შემთხვევაში მე არ მსმენია. ოფისის პრეზენტაცია. ჩვენ გავაცანით პრესას ადგილმდებარეობა, მივაწოდეთ ინფორმაცია ჩვენი ოფისის ადგილმდებარეობის შესახებ და წარუდგინეთ მათ ორი ძირითადი სამსახური, რომლის მეშვეობითაც ჩვენ გვექნება საზოგადოებასთან ურთიერთობა. პირველი ეს არის პრესის სამსახური, რომლის მეშვეობითაც ხადია გვექნება ურთიერთობა მედიასთან და მეორე ეს არის საზოგადოებრივი მისაღები, რომლის მეშვეობითაც ჩვენ ურთიერთობა გვექნება დაინტერესებულ მოქალაქეებთან, მხარდამჭერებთან, პარტიაში გაწევრიანების მსურველებთან და ასე შემდეგ. ეს არის ორი მთავარი ცნობა, რომლის მივაწოდეთ. ანუ ორი საკონტაქტო პერსონა გააცანით. ორი საკონტაქტო პერსონა თუ შეიძლება ასე ვთქვას. თუ ქონდა დღეს ბატონო კოკა საშუალება ჟურნალისტებს რომ დაეთვალიერებინათ მთლიანად ოფისი შენობას გულისხმობ, იმიტომ რომ მაგალითად ჟურნალ ლიბერალის ვებგვერდზე გამოთქმული იყო გარკვეული უკმაყოფილება იმისი რომ დაცვამ არაუშვა ჟურნალისტები მესამე და მეოთხე სართულებზე. ქონდათ მათ საშუალება დაეთვალიერებინათ მეორე სართული საზოგადოებრივი მისაღები, სადაც განკუთვნილია თქვა ადგილი მათი მუშაობისთვის, ასევე ბრიფინგ ოთახი და მე მგონი ეს არის ის სივრცე, რომელიც განკუთვნილია მედიის ნორმალური ფუნქციონირება. მესამე და მეოთხე სართულებზე რატომ არ აუშვით პრესა? მე არ გამოვხატავთ ასეთი სურვილით, რომ კი ბატონო, ჩვენ ეგ არის ღია, ნებისმიერ დროს შეუძლიათ მობრძანდეთ და ავიდნენ და ათვალიერონ თუ აქ რამე განსაკუთრებულს ნახავენ. ეს არის ჩვეულებრივი ოფისი, სამუშაო ვითარებაა შექმნილი. ჩვენ მემზადებით ყრილობისთვის, რომელიც გაიმართება 24 ნოემბერს 3 საათზე ფილარმონიის დიდ საკონცერტო ზალში. ყრილობის თემა ჩვენ აუცილებლად დაუბრუნდებით. ეს იყო მთავარი, ასე ვთქვათ, ინფორმაცია კიდე ერთი მინდა ხაზი გაუსვა, რომელიც დღეს მივაწოდეთ ჩვენ საზოგადოებას. ბატონო კოკა, ასევე ლიბერალის ვებგვერდზე დღეს წავიკითხე. ქართული პარტიის ოფისზე ჯერ კიდევ პარტიის შექმნამდე მედიაში სხვადასხვა ინფორმაცია ვრცელდებოდა. ჟურნალისტები წერდნენ თითქოს პარტია თვეში 3,000, 7,000 ან 10,000 დოლარს იხდიდა შენობის დასაქირავებლად. ამ თემაზე ჟურნალისტების კითხვებს პასუხი ვერც ამ პრეზენტაციამ გასცა და მედიის წარმომადგენლებმა იმაზე მეტი ვერაფერი გაიგეს, ვიდრე აქამდე იცოდნენ. საერთოდ აპირებთ ამ კითხვაზე პასუხის გაცემას. იმიტომ რომ ოფისი არის ჯერჯერობით ყველაზე დიდი ინტერესის გამომწვევი. ამ კითხვაზე პასუხს გაცემს კანონი ითვალისწინებს გარკვეული პერიოდულობით ფინანსური ბალანსის გამოქვეყნების აუცილებლობას და ცხადია თავის დროზე პარტია ყველა დაცული სტანდარტით გამოაქვეყნებს ბალანსს, შემოსავლებს და გასავლებს პარტიის ხარჯების და ეს იქნება გამჭვირვალე ყველა იმ ნორმის შესაბამისად, რომელიც დადგენილია კანონის მიხედვით. ასე რომ ყველა ეს ეჭვი და ეს ვარაუდი, რომელიც გამოთქმულია პრესაში, ხშირ შემთხვევაში უცაფუძვლო მე მგონი იქნება გაფანტული და ზუსტ ინფორმაციას მიიღებს ჩვენი საზოგადოება. კიდევ ერთი ციტატა იგივე ვებგვერდიდან. შენობა ისრაელის მოქალაქეებს ეკუთვნით. კონკრეტულად ვის პარტიის არც ერთ ლიდერს არ ახსოვს. მფლობელის შესახებ ინფორმაცია ხელშეკრულებაში წერია, რომელიც ოფისში არ ინახება და კოკა გუნცაძეს ბრჭყალებში სხვაგან აქვს შენახული. ასაიდუმ მფლობელის ვინაობა? ეს აბსურდული ასე ვთქვათ ბრალდებებია. ასაკურველი არა ოფისის მეპატრონი არის ფიზიკური პირი, ისრაელის მოქალაქე, გვარი არ მახსოვს, უნდა მახსოვდეს. მნიშვნელოვანია რომ გვარი მახსოვდეს. ჟურნალისტებისთვის საინტერესოა. ჩავხედავთ ხელშეკრულებაში და ხვალ კი ბატონო მოვძანდნენ და ვაცნობთ რანაირი მნიშვნელობა არა. ოფიციალურად დადებულია ხელშეკრულება, გაფორმებულია საიჯარო ხელშეკრულება და ჩვენ კანონიერად ვიმყოფებით ამ ოფისში. ჯერჯერობით ეს არის საინიციატივო ჯგუფი. დარეგისტრირებული სამართლებრივად პარტია არ არის, გავიაროთ გარკვეული პროცედურები. ჩვენ ველოდებით რამდენად ვიცი ადამიანების გარკვეული რაოდენობა თუ არ ვწდები 1000 კაცი უნდა იყოს იმისთვის რომ რეგისტრაცია მოახერხოთ. დაფუძნებელ ყრილობაზე მოხდება დარეგისტრირება პოლიტიკური პარტიის და ამის შემდეგ ბუნებრივია შეიძენს ის იურიდიულ მისამართს და ყველა იმ ატრიბუტის ნიშან-თვისებას, რაც სამართლებრივად ჭირდება პარტიას. ეს არის პროცედურული მხარე, ფორმალური მხარე, არ ამგონია ძალიან მნიშვნელოვანი იყოს. გავდივართ ყველა იმ სტანდარტით დადგენილ ფორმალურ პროცედურებს, რომელიც აუცილებელია საქართველოს კანონმდებლობით, მეტი არაფერი. ბატონო კოკა, არ ვიქნები ორიგინალური, თუ იმას ვიტყვი, რომ პოლიტიკური პარტიების საკმაოდ დიდი ნაწილი მოიარეთ, რომელიც არის დღეს საქართველოში. იყავით ირაკლი ოქროაშვილის პარტიაში, შემდეგ იყავით ლევან გაჩეჩილაძესთან, შემდეგ იყავით ალიანსში. დღეს ისევ დაბრუნდით, ასე ვთქვათ, ირაკლი ოქროაშვილის და ლევან გაჩეჩილაძის გარემოცვაში. რამ გამოიწვია თქვენგან ესეთი გადაწყვეტილების მიღება? რატომ გადაწყვიტეთ ისევ ამ ადამიანების გვერდით დგომა? არ ვიცი, მედია რას
დაშენდა ბოლო პერიოდის განმავლობაში ჩემი პარტიების თუ ეს ჩემი თქვათ ჩემი რა თქვენ არ ხართ ამ ხრივ გამონაკლისი საკმაოდ პოლიტიკოსია საქართველოს ხშირად იცის პოლიტიკურ გუნდს მნიშვნელოვანი ესეთ ამ თემას კიდევ ერთხელ შევეხები და უბრუნდები მინდა ვთქვა რომ ჩემთვის მნიშვნელოვანია ის რომ მე გადავდა სწორი ნაბიჯი მე არასდროს მოქცეულ ვარ ისე რისის ამჯეროდა და მე ყოველთვის ვიღებ გადაწყვეტილებას ჩემი შინაგანი წმენდის მიხედვით. სწორედ ეს არის საინტერესო რა მიგაღებინეთ ამ შემთხვევაში გადაწყვეტილება. ყოველთვის ვიყავი ვარ და დავრჩები ამ კონტექსტში და ამ პირობებში რომელშიც ჩვენ ვიყოფებით პოლიტიკური ერთობის მომხრე, იმიტომ რომ სხვა გზა, სხვა საშუალება, სხვა რესურსები ამ ხელისუფლების წინააღმდეგ ბრძოლის არ არსებობს, მე მიმაჩნია. ამის მომხრე ვიყავი 2007 წელს, 2008 წელს, 2009 წელს, 2010 წელს და მომავალში ამის მომხრე ვიქნები მანამ ეს ხელისუფლება იარსებებს. რადგანაც მიმაჩნია რომ მხოლოდ ერთობით არის შესაძლებელი აი ამ ბოროტების დამარცხება. რატომ ამ ერთობით მაინც თქვენ იყავით ირაკლი ოქროაშვილთან შემდეგ გახვედით მისი პარტიიდან დღეს ისე მისმოგვითხარით. ჩვენ ერთად ვიყავით ამ 3 წლის განმავლობაში ამ ხელისუფლების წინააღმდეგ. ამ შემთხვევაში მნიშვნელობა არ აქვს ახლა ფორმალურად ვინ სად იყო დარეგისტრირებული. ჩვენ ჯერ ეროვნულ საბჭოში ვიყავით ერთად, შემდგომ გაერთიანებულ ოპოზიციაში, ამის შემდგომ აპრილ-მაისის მოვლენების დროს თბილისის ქუჩებში რუსთაველზე ამ 3 წლის განმავლობაში ჩვენ ვიყავით ერთად, სხვათა შორის ირაკლი ოქროაშვილთან ერთად მე დავიწყე სწორედ ის მოძრაობა, რომელიც ღია ბრძოლა ამ ხელისუფლების წინააღმდეგ, რომელიც დაიწყო სწორედ მისი განცხადებების შემდგომ 2007 წლის სექტემბერში და დღემდე გრძელდება. ეს პოლიტიკური გაერთიანება არის სწორედ ნიშანი და სიმბოლო იმ ბრძოლის გაგრძელების, რომელსაც პარტია იყო 2007 წელს. როდესაც პარტიაში აიყვანეს ირაკლი ოქროაშვილი თქვენ დატოვეთ პარტია. არა, ეს არ არის. ეს არ შეესაბამება სინამდვილეს პირიქით. მე ვიყავი ერთ-ერთი ინიციატორი დიდი ერთობის შექმნის, რომელმაც აიღო ეს ესტაფეტა და გააგრძელა ძლავრი საპროტესტო მოძრაობა ხელისუფლების წინააღმდეგ. მე ვიყავი მთავარი ორგანიზატორი 7 ნოემბრის აქციების, მე ვიყავი ლევან გაჩეჩილაძის შტაბის უფროსი, ერთიანი კანდიდატის საპრეზიდენტო არჩევნებზე და ეს თუ იმას გულისხმობს, რასაც თქვენ ამბობთ. მე მგონი ეს არ შეესაბამება სინამდვილეს. არა. მაგრამ მაშინ თქვენ პარტია ნამდვილად დატოვეთ ოქროაშვილის. მე იმ დროს მიმაჩნდა, რომ ერთობა უფრო მნიშვნელოვანი იყო მთავარი ღირებულება, ვიდრე რომელიმე კონკრეტული პოლიტიკური პარტია. სამწუხაროდ ირაკლის დარჩენის შემდგომ ვერ მოხდა, თქო, ვერ შედგა იმ სიმძლავრით პარტია, როგორც ჩვენ შეფიქრებული ქონდა სტარტში, თავიდანვე მე და მას, რომელიც ვიყავ თავარი პარტნიორები, რომელსაც დავიწყეთ ეს მოძრაობა, მისი რგული შეიქმნა ბუნებრივია ეს მოძრაობა. და მიმაჩნდა იმ დროს, რომ დიდი ერთობის შექმნა უფრო მნიშვნელოვანი იყო და უფრო პრიორიტეტული. თუმცა ერთობა პარტიებისგან უნდა ყოფილიყო ბატონო კოკაში. უფრო პრიორიტეტული იყო ერთობა იმ შემთხვევაში, ვიდრე რომელიმე ცალკეული პოლიტიკური პარტიის გაძლიერება. და მე მგონი იმ ერთობაში იყო ყველა, მათ შორის ირაკლის გუნდიც და ჩვენ იმ ბრძოლაში ვიყავით ყველანი ერთად. ჩვენ არასდროს არ გაგვჭებია ურთიერთობები, არც მაშინ, როდესაც ალიანსში იყავით, რომელიც საკმაოდ განსხვავებული მეტალიტეტის. ჩვენ ძალიან კარგად გვესმის, რომელსაც საკმაოდ განსხვავებული მეტალიტეტის ლიდერი ყავს და ასევე პოლიტიკური პარტია არ არის ალიანსი. ის გუნდები, რომლებიც ალიანსში იყო, მე ეს ხელს არ უშლისო ჩვენ საღად შევხედოთ მოვლენებს. მე მიმაჩნდა და ეხლაც მიმაჩნია, რომ ალიანსის ლიდერი იმ დროს იყო მთავარი კანდიდატი, რომელსაც ჰქონდა შანსი წარმატებით დაესრულებინა ადგილობრივი არჩევნები. თუმცა ეს ასე არ მოხდა, სამწუხაროა, მე არ შევეხები მიზეზი რატო არ მოხდა, მე ვისაუბრე ერთხელ ეთერში და მე მინდა ეს თემა დახვეულად გამოვაცხადო. კარგით, ბატონო კოკა, მაშინ მოდით ვისაუბროთ იმაზე, დღეს რა გაერთიანებთ თქვენ და ქართული პარტიის დანარჩენ ლიდერებს. რა არის მთავარი გამაერთიანებელი? ორი მთავარი მიზანი გვაერთიანებს. პირველი, ეს არის გამოვიყვანოთ ქვეყანა იმ კრიტიკული სიტუაციიდან, რომელშიც ჩავარდა სააკაშვილის ამ პოლიტიკის შედეგად, ამ უგუნური პოლიტიკის შედეგად წლების განმავლობაში. ანუ პირველ რიგში დაიმსხვრეს არსებული რეპრესიული რეჟიმი, ეს არის პირველი მიზანი, დავარქვათ ასე ნეგატიური მიზანი და მეორე, ეს არის პოზიტიური მიზანი, აი ამ თქვათ ცარიელ ადგილას თუ შეიძლება ასე ითქვას, შეიქმნას თანამედროვე ქართული სახელმწიფოს ფუნდამენტი და საფუძვლები. მაგრამ პირველი გამაერთიანებელი რა არის თქვენი? პრაქტიკულად თითოეული ოპოზიციური ერთეული აცხადებს იმას, რომ სააკაშვილის ხელისუფლების დემონტაჟია მისი მიზანი და შემდეგ ჯანმრთელი სისტემების შექმნა. მაგრამ ამ შემთხვევაში საინტერესოა ის პიროვნული მომენტები, რომელიც თქვენ გაერთიანებთ.